Yani Sıvıçın'daki saç modelleri biz iyi gibi yandı tavzı. Bunlar o kadar tavın içine gidiyor ve saç olup evi. Dilita saç olup sorun, saçlar da çoğunu gördüğü için muşa obası bir tıkat olmayan saka da iso devete nimuşi, altı yaşı da gani saçlaşı. Da, sen muşa o çoğunu fel saç koyu, yanı program oluyor garsi, da gani buluyor vox. Samide modelimizde. Şey sabah sen fel saç koyu, biz gavsa biletini. Şimdiki çöni modelli bir ikne var. Aseti tanımın deri oluyuz. Davukazot, Zirita'da satkısı boksi. Romulis Sigze ikne var. Samuzda yoksi milimetre. Anıtılıyani. Sigane ikne var. 36 milimetre. Ayrıca. Ve Simaklis Gavaketev tayyem. Maç önerir. Sanır 10 milimetre. Kada duyurdu. Çön sağırdı şu. Verdi. Virchot aizo isometrias. Da gupi solididan. Virchot khelsatsko boksi. Pirali punkti mi vabat satales. Chautero tamitom khelsatsko chatu shendel. Noli zine noli enters davachirot. Da pisi deba pirali punkti da shendelom shevi konot izomebi da caunishnet. Samoz da ekse ikneba. Ikis mi martulebit mzimes davachirot. Oz da ati ikneba. Igrek is mi martulebit. Da enteri davasolot. Da simagle sa ce eheva, zemot altriot anu gadao adgilot mausi, zemot avi martulabit, roa milimetri, çalteru dava çok tenter. Eskime çöni saskesi boksi. Gauksama tasave lokalur koordinatistemiz vizualuri gamoti şua, tu izhoz güçlis, da rakonda amjamat harfkir deba, anıtom gauksio tu ces aigon çanati viudan, jigupi viuport polida, ces abamisi dilaki tu ces aigon. Degesko çanati viuși. Davundi te solici. Şimdiki şöyle mokmedebe bir ikne bahsedeyim. Ay es hazi ama gila çav kazat. Manzil yakamda şey güyle gam otolot. Tu vititro samozda elksiyon filan detali sigde. Da vititro ormozda otxi yaris. Ami sigde. Şey güyle samozda otxi gam uaklot ormozda otxi. Mevgept. Bodit eseti ragaca gavak etot. İmitoru qolotiz guneba şeyizle bariko sağangarişo bartivi. Amitom. Gavusemet ro çanati view-ში program oktavazos calculators. Ay sadece çeni calculatori. Sadece çegilet nebismiyeri angarişi şi asulot xome. Sadece calculator. Logik olay ha calculators gan filos. Ar davit kal konkret olay gila gila asnişnas. E çeni tema arali sato gaçı savli samiton. İda pida çorubat calculators da çegilet. İgire çegilet takas gaaket. Onlar da gavit ka tanan deroba. Ekla pita bil gaqo pa orzero gavaketo. Cer ormuzda otuz gaqo sorzu da mere. Şey sabamisat. 66 გამოაკლებს მიღებულ რიცხვს. ან როგორც შეიძლება მათემატიკა შეგვება ისე ამ ჩხილებს უნდა ჩავსვათ, ან ერთი ოპერაცია დაასრულოთ, მაგალითად ენტერზე დაჭერი და მე ეს 22 გაყოთ რიცხვზე თქო 2-ზე. დავიმეორებ, რა თქმა უნდა, რომ რიცხვი მარტივი იყო გასაყოფად, ესე იგი მივიღეთ 11, მაგრამ რიგ შემთხვევაში თუ რთული რიცხვებია, შეგვიძლია გამოიყენოთ კალკულატორი. ესე იგი ეს არის 11 მილიმეტრი. ჩვენი საორიშო არის ასეთი. ასევე ამახვილებ ყურადღებას, რომ ჩართული, ანუ გამოტანილი მაქვს ღილაკი დინამიკურ CS. აი ეს არის ჩვენ დინამიკურ CS და ის გამოთვლილი მაქვს. ჩართულ მდგომარეობაში გადახსენებთ ხაზვის დროს, არა უბრალოდ მაუსის მიტანის დროს, არამედ ხაზვის პროცესის დროს. ხო, მაგალითად, თუ ხსით ჩანართი ჰომში ჩავთავ lines და შევეხები ზედაპირს, ესე ლურჯდება. ამიტომ ხელი რომ არ შეგუშავოს, არ ფრთდება ფიშავთ ამ შემთხვევაში ჩამოწეს icon. უბრალოდ დინამიკურ CS icons. ისე რომ ვეხებით ახლა ამ წერტილში, წერტილზე დარჩება მარკერი, ასევე გავამახვილო ყურადღება შევეხე, შევძელი შეხება, იმიტომ რომ აქტიური იყო endpoint-ი და მარკერი დატოვა, იმიტომ რომ ჩართული იყო ეს ღილაკი. ანუ ორივე ღილაკი ჩართულ მდგომარეობაში გვაქვს და ასევე აქტიური endpoint-ი. მწვანე მარკერზე მაქვს საუბარი, რომელიც დადგომით შესაბამისი მიმართულებით X-ის თუ Y-ის, შესაბამისად Z-ის, უკვე სამგანზომლებაში შეგვიძლია ეს ტრასირებული ხაზი მივიღოთ. ჩავწერეთ 11, დავაჭერეთ Enter-ს. პირველი წკაპი გააკეთა line-მა და მეორეს რაც შეეხება პოლარული მიმართულებით უკვე აქვე შევეხები და გავხსენებ რა თქმა უნდა რომ აქტიური არის რა ეს ღილაკი. გამახვილებ რა თქმა უნდა ამ რაღაცების ყურადღებას რომ თუ გამართული იქნება თუ უბრალოდ ვერ შეასრულებთ ასეთ ოპერაციებს, ამიტომ რაც მნიშვნელოვანი რომ იყოს ჩართული, ის გვაქვს ჩართული. და Y-ის მიმართულებით მივყვებით ახლა ფას. იმისათვის რომ ვიპოვოთ გადაკვეთა, შეგვიძლია შევეხოთ აი ამ წერტილს, ტრასირება გავაკეთოთ აქედან და ვიპოვოთ ამათი გადაკვეთა.
აუცილებლად დაიცავით ყველა ეს თანამდებობა ღილაკების ჩართვა გამორთვის საფუძველზე, რაც დაბლა ვისაუბრე, წინა შემთხვევაში მსგავსი ოპერაციის შესრულება რიგ შემთხვევაში, თუ რამე არასწორი იქნება, ვერ იქნება გახავსებული განსაკუთრებულად სწორი. მოდით გავაკეთოთ ახლა სხვანაირი ვარიანტი, სავარჯიშოდ. Ну, გასაგებია, რომ ასეთივე მეთოდით აი ამ კუთხიდან შეგვიძლია ჩავხაზოთ ეს ხაზი და ქვემოთ ძირში დაგვჭირდება კიდე ასევე აი ამ კუთხეში, ანუ აი ამ ხაზის ჩახაზვა, 1 აქედან 1 აქ. მაგრამ მოდი გავაკეთოთ მარტივად, ვინაიდან ჩვენ აქ ხა საანგარიშო ჰქონდა, ანუ 54 გამოვაკელით 64-ს, მე გავყავით შუაზე და ასე შემდეგ. აქაც იგივე მერე მოგვიწევს ხო 66 გამოკლებული 30 გაყოფილი 2-ზე, მე ვიღებ დამანძილს. შეგვიძლია უფრო მარტივად გავაკეთოთ ორი დე ხაზის ხელსაწყოების ცოდნის საფუძველზე, ისე რომ წავშლი ახლა ამას. ეს იყო სავარჯიშო, რა თქმა უნდა. ჩავრთავ ლაინს, დავამახვილებ ყურადღებას, რომ აქტიური მაქვს მიმისტერტილებში მიდპოინტი, რა თქმა უნდა, საშუალებას, რომ ხაზი გავატარო აქ ასეთი სახით. ერთი ზევით დავამთავრე ხაზმა, ჩავრთე ისევ ლაინ და ერთი ქვევით. რა თქმა უნდა, ამ შუა ხაზებიდან უკვე მარტივია გავაკეთოთ 54-ის ნახევარი, ერთი აქეთ და ერთი აქეთ და იგივე 30-ის ნახევარი 1 აქით 1 აქით. ესე იგი 24, 54 გავყავით ჩუვაზე, მივიღეთ 22. ჩავწერეთ ოფსეტი, მოდი ფიჯ გუბში ხელსაწყო. ჩავწერეთ 22, დავაჭირეთ ენტერს. სკაპი გავაკეთეთ ამაზე, ერთი მიმართულებით. აქეთ დავაწყებეთ, სკაპი გავაკეთეთ ამ შუა ხაზზე, მეორე მიმართულებით, ანუ მარჯვენა მხარეს იქით. იგივე გავემეორეთ ქვემოთ, არის ახლა ხელსაწყოს გაჩვა და ახლიდან 15-ის ჩაწერა. დავაწყებე, გავწიე მარცხნივ 22-ის ნაცვლად წერ 15, ვაწვევი ენტერს და დაწყებება აღარ უნდა მაუსით უკვე მხარეზე, იმიტომ რომ მითებული იყო. ვაწყებებ ხაზზე, მიმართულებას ვაძლევ აქეთ, წერ ისევ 15 და ვაწვევი ენტერს. Ну, რა თქმა უნდა, ბოლოს ისევ ვთიშავთ ხელსაწყოს ანაის კერძზე დაჭერით, ან ისევ ენტერზე დაჭერით. მივიღეთ აი ესეთი განლაგება აი ამ ხაზების. შუა ხაზები აღარ გვჭირდება ფაქტიურად, მოვნიშნე და დელეს დავაჭერით. რისთვის ჩავხაზეთ ახლა ეს ხაზები აქ? რა თქმა უნდა, თეორიულად ამ ხელსაწყოს განვიხილავთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა გავაკეთებ ხოლმე ჩრავლად მოქმედებებს და შევეცადოთ, რომ იგივე ოპერაციები გავიმეოროთ. დეტალი შეგიძლიათ ისე დააყენოთ, რომ თქვენთვის ვიზუალურად, ასე ვთქვათ, ახსაქმელი იყოს. გაგახსენებთ ასევე, თუ მაგალითად სხვადასხვა მოქმედების პროცესის დროს გვებნევა, გონება და ვეღარავთ რომელი მხრიდან ვუყურებთ დეტალს, გახსენეთ ხოლმე wireframe-ი, ჩართეთ კონცეპტუალი, მიხვდებით რა პოზიციაში იმყოფები და მე რო გადართავთ ისევ. ოდე wireframe-ზე, ანუ ის გონება არ იყოს უკვე იმ პოზიციას, რომ ამაზე აღარ დავიწყებ საუბარს, რიგ შემთხვევაში შეიძლება მსგავსი რაღაცა დაგჭირდეთ ხოლმე. ესე იგი, ჩართეთ ხელსაწყო იმპრინტი, ვარ ვამახვილე ყურადღება ჯგუფში solid-ში და ხელსაწყო იმპრინტია ჯგუფში solid უკაცრავად ჩანართი solid-ში ვართ და ჯგუფში solid-ი და ვირჩევ იმპრინტი. იმპრინტის თანამდებობა არის ასეთი. დავაწყაპე ჯერ კოლოფზე, ანუ კოლოფის ციბოზე დააკვირდით, რომ შიგნით ვერ დააწყებებ, ანუ ციბოზე უნდა დააწყებო. ხშირად ამას ხაზს ეძახიან, ან ხაზი არ არის. შეგვიძლია ვიზუალურად ხაზად დავუძახოთ, მაგრამ რეალურად ეს ციბოა. დავაწყებე ციბოზე, ასევე სანამ დავაწყებე, მინდა მიაქციოთ ყურადღებას მაუსის ნიშნული, როგორი არის, მართკუთხედის ფორმისა. მაუსის გვერდზე წერია select 3D solid surface. ეს იგან surface-ი ან 3D solid უნდა მონიშნოს. მონიშნეთ 3D solid. შემდგომ ვაკეთებთ ეგრევე ხაზის მონიშნას. დააკვირდით, ეგეუნება select object in imprint, ანუ ხაზის მონიშნვა გვინდა, ამ შემთხვევაში ობიექტად ხაზი მოიაზრება, რომელიც უნდა ჩავაიმპრინტოთ. თუ რა არის იმპრინტი, ცოტახანში ვიტყვი. დავაწყებეთ. შემდეგ გვეკითხება, წავშალოთ თუ არა საწყისი ხაზი. ანუ პასუხობთ yes, წაშალე, ან პასუხობთ no. თუ ეს ხაზი როგორც line-ი ჭირდება, მაშინ რა თქმა უნდა no-ს ვეთქვი. თუ არ ჭირდება, იმიტომ რომ მხოლოდ იმპრინტისთვის მინდა და ცალკე აღარ მინდა რომ ხაზი დარჩეს, მაშინ yes-ს დავუნებ. ამ შემთხვევაში ყველა ხაზს გარდა ერთისა დაწყაპების შემდგომ ეს ვეუბნები, რომ პრაქტიკულად დაგანახოთ ასევე რა იქნება no და ერთ-ერთი მაგალითად ამოვიჩი აი ამასთვის no. ხელსაწყოთი, როდესაც მოვრჩი მოქმედება, ენტერი დავამთავრე ქმედებით. აი აქ დავრჩა ასევე line. სხვა დანიშნულ შემთხვევაში line-ები არ დავრჩა. ისე რომ შეკითხვაზე კიდევ მეორე წავშალო თუ არა საწყის ხაზი იმპრინტზე კი არ გვეუბნება, გავაკეთო თუ არა იმპრინტი, არამედ დავტოვო თუ არა ხაზი როგორც ხაზი, ანუ როდესაც ვიყენებდით იმპრინტს. იმპრინტი ყველა ვარიანტში ხდება როგორც ხაზი. ეხლა რა არის იმპრინტი? აი ეს ზედაპირი დავყავით ამ შემთხვევაში ორი ხაზის მეშვეობით სამ სიტყვეთ. 1, 2 და 3 სიტყვი არის. რეალურად აი ეს ხაზი ისეთივე წიბოა ახლა, როგორც წიბოა მაგალითად აი ეს მწვერვალზე, ანუ კუთხეზე მაჩვენებელი. ისე რომ შემდგომი ჩვენი ოპერაცია იქნება ასეთი. ამ ლაინს დავშლილებ. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ იგივე გაიმეოროთ ნორ შემთხვევაში, რომ უბრალოდ ნახოთ ეს ხაზი, რომ ხდება ასეთი სახით. შემდეგი ჩვენი ხელსაწყო იქნება ისევ solid editing-ში.
და იმყოფება აი ამ ღილაკში რიგით მეორე უკანონხრიდან თუ გადმოვთვლით, ხო? ამ სამკუთხედს თუ მენიუში გავხსნით, დაგხვდება აქ რამოდენიმე ხელსაწყო და გვაქვს აი ეს extrude space. დიაქციოთ ყურადღება, რომ ჩვენ უკვე ვარჯიშის პროცედურას extrude გამოყენებული გვაქვს და ეს ჯგუფ solid shear და ეს კიდე solid editing-შია. Solid ჯგუფი ნიშნავს solid-ების შექმნას, ანუ მოცულობითი ელემენტების შექმნას, ანუ ეს ემსახურება ხაზებიდან შექმნას, ესე ვიტყვი პირობითად, ხოლო ეს არის რედაქტირება, ანუ უკვე არსებული მოცულობითი სხეულის, ну, საგანის, რა ვიცი, როგორც გინდა ესე დავუწყოთ. ესე იგი, ჩავწერთ extrude face-ი. Mouse-მა მიიღო მაკუთხედი გამოსახულება, ვდგებით შიგნით, არავითარ შემთხვევაში წიბოზე არ დააცკაბოთ, როცა დრო მოვა თეორიულად ვისწავლით ამას რა თქმა უნდა, დავაცკაბეთ. მოინიშნა ეს სიტყვა. დავამთავრე enter-ით. და ახლა ჩავწერო ამოწნეხვის სიმაღლე. მოდი გადმოვიდეთ ახლა მანამდე ამაში და განსაზღვროთ რა სიმაღლე უნდა იყოს აი ეს. ჩვენ სიმაღლე 28 მმ-ია. ესა ჩვენ დახაზული გვაქვს 8 მმ-ია. ხო, აბა რა თქმა უნდა, გამოგვიდა რა 20 მმ. დავრუნდი ისევ AutoCAD-ში, ვაგრძელებ ჩანაწერებს 20 მმ, ჩავწერეთ Enter-ს დავაჭირე. 20 მმ-ის და Enter-ის შემდეგ გვეკითხება დახრის კუთხეები გვჭირდება თუ არა და არ ვიყენებ ნოლს ტოვებ, თუ იქხედავთ რომ სხვა რიცხვი წერია ნოლის ნაცვლად, მაშინ ჩაწერეთ ეს სხვა რიცხვი, ანუ ნოლი ამ შემთხვევაში და Enter-ს დააჭირეთ. რაც შეეხება მენიუს დრო მოვისწავლეთ X-ით, ფიშავთ, გამოვდივართ კიდევ ერთხელ X-ით ამ ხელსაწყოზე. მივიღეთ აი ესეთი ამოწნეხვის ეფექტი. და უბრალოდ იგივე ოპერაცია უნდა გავიმეორო ძირიდან. უკვე ახლა მიაქციათ ყურადღება, რომ იმისათვის რომ ძირი მონიშნოთ, ქვეშში და მას შეხედოთ. აი ამიტომ აქ თუ ახლა აიბენ და ვერ ხვდებით ქვეშიდან უყურებთ, ზევიდან უყურებთ, ხო შეგიძლიათ გამოიყენოთ ხოლმე აი ეს ხელსაწყო და დაინახოთ რომელი მხრიდან უყურებთ. როგორც კი აღიქვათ პოზიციას, რომ ქვეშიდან არის ეს, მე რა შეგიძლიათ გადმორთოთ ისევ wireframe-ზე. რა თქმა უნდა, ასევე შეგიძლიათ გააგრძელოთ მუშაობა. ისე ვიყენებ რა თქმა უნდა extrude face. როგორც ვთქვით, აღარ არის საჭირო სამკუთხედის გახსნა და extrude face-ის აქედან არჩევა, ახან არჩეულია უკვე ეს ღილაკი, პირდაპირ თვითონ ღილაკზე შეგვიძლია დავაცკაბოთ. ჩავაცკაბე შიგნით და კიდევ ერთხელ გავამახვილებ ყურადღებას, ნახეთ, ვაცკაბებ შიგნით. ვიღაცას ახლა ამში გავთ შეხელსაც რა თქმა უნდა, ვიღაც შეიძლება ახლა ეჩვენება, რომ ისო გვერდიდან უყურებთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გასცემთ, უყურეთ, ქვეშიდან უყურებთ. აი ასეთ მდგომარეობაში რომ დატოვოთ, იმიტომ რომ შეიძლება გონებას ვერ აღიქواس გონებამ და გეგონოთ რომ ქვეშიდან უყურებ და ხშირად ხდება მე ეს პრობლემა, ვეღარ ვაგრძელებ სავარჯიშო ზატო, იმიტომ რომ მოვდივართ, აქ შუაში გონია რომ ჩავაცკაბოთ, ვაცკაბებ და არ ინიშნება. აქ უნდა მიხვდე რომ იმიტომ არ ინიშნება რომ ამ გვერდს უყურებ. და შესაბამისად აქ შიგნით ჩაცკაბება, ეხა ამას დაუმიზნე თუ იმას დაუმიზნე, ეს რას ფიქრობ იმაზე არ არის საუბარი, ხვდებით ხო, რასაც რეალურად ხედავს პროგრამა იმ, ასე ვთქვათ, წახნაგს, ანუ იმ ფეის მონიშნავს. გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ გავამერო, თუ ვერ ხვდებით ხოლმე რომელი ხრიდან უყურებთ ფიგურას, გადართეთ კონცეპტუალზე, შემოატრიალეთ, თუ მანდამაინც სიტყვაზე თქვა ისევ გებნევათ ასეთ გომარეობაში გონება, რა თქმა უნდა, მაინც შეგიძლია დატოვოთ კონცეპტუალი, მაგრამ მაინც არ გირჩევთ კონცეპტუალზე მუშაობას, ვინაიდან შევეხები ახლა მაინც ამ თემას. ვინაიდან შესაძლებელია შეგნით კი არ მოგივიდა ჩაცკაბება, არამედ რომელიღაცა უხილავ ხაზზე, მაშინ ასევე სხვა ოპერაცია შეიქმნება. ისე რომ შეეძადეთ ამ ეტაპზე სამ ჯერჯერობით სწავლოთ, იგივენაირად გაიმეორებთ როგორც მე. მოუნიშნეთ ეს სიტყვა, დავამთავრე enter-ით და აქაც შესაბამისად გავიგოთ ახლა რომ სიმაღლე თუ უნდა იყოს საწეული, ხო, გვაქვს ანალოგიურად 20 მმ და ვაკეთებთ რას მინუს 20 წერტ ამ შემთხვევაში. 20 რო ჩაწეროთ, იცოდეთ დაბლა ჩამოიწევა. მოდი 20 გაჩვენოთ ჯერ და მერე შევიტანთ ცვლილებას, რა თქმა უნდა. 20, 0 დავტოვე enter-ი, ესე დაბლა ჩამოიწევა. ამ დროს გავაკეთებ ახლა მოქმედებები და აქვე ჩავთავ extrude. ისევ ქვეშნა უყურებ რა თქმა უნდა, მონიშნე დროს მოინიშნე ეს დავაჭირე და ეს ექსპერიმენტები შეგიძლია პირდაპირ ხელსაწყოთი ჩართოთ. ან შეგიძლია იგივენაირად გაიმეორებთ, მაგრამ ნუ მანდამაც აუცილებლად არ წარმოადგენს. ხო იმისათვის რომ ეს მენიუ გავხსნათ, ნახეთ ზეგან როჯელ X-ზე დაჭირო დამჭირ და შემიძლია escape-ს დავაჭირო კლავიატურაზე და ერთხელ დაჭერით გაიჩება ეს. როგორც ხედავთ, მე ვიღეთ უკვე აი ეს ოპერაცია. შემდეგი ზუსტად ანალოგიურად მინდა რომ გავაკეთოთ ასეთი, ასე ვთქვათ, ფიგურა. ესე იგი, რა უნდა დავხაზოთ ზემოდან, შევქნათ ერთი ხაზი ასეთი, ერთი ხაზი ასეთი, ერთი ხაზი ასეთი. ღირს თუ არა ახლა აქ რა თქმა უნდა ნახაზი ჩახაზვა, ანუ იგივე ოპერაციის გაკეთება, ანუ თავისთავად გულისხმობ იმას, რომ ესე შუაში ხაზი დავხაზო ორი აქ ტიკით, რა თქმა უნდა არ ღირს, არასწორი იქნება ასე ქმედება. აჯობებს რომ პირდაპირ ჩავხაზოთ ჩვენთვის სასურველი ხაზები. უბრალოდ ერთ ამას გავამახვილებ ახლა ყურადღებას. ჩვენ შეგვიძლია ჩავხაზოთ 1, 2, 3 ხაზი და სარკისებურად იქით ამ ხარეს, ანუ მეორე ხარეს უკვე გადავიდეთ.
მანძილები ვიცით 5 მმ არის ეს, 30 ეს არის, შუაში 20-ია, გამოვაკელით 10 დარჩა, გავყავით შუაზე, სხვაობა მივიღეთ 5 მმ. ესე განკუთხედა თუ დავიწყებთ ხაზას 5 აქეთ იქნება, 5 მერე იქით, შესაბამისად 20 და დავამთავროთ ამ მონაკვეთში აქ. Tu să angajezi tuli ich ne vodă magali că se tot tot da atim teli și da să dăm să ne mi-a sedia de mere una cu mi-a ta sedia mă gau am da tuli riscuia. O și gulia și o ațetil în gau că te smanzili hoi struoția. Da, mi-a tot și o ațetil în gau. Tu ți-a hut milimetri ani zgacene. Riti da uite o tehla at cazul este nici nu lovania. O gole tehla detal și cel vagonia tro ucurept zevidan, magram realurat ucurept aiesi achidan. Ide asta gau ma cu docurat, că vreau să-mi zgau situația și am ce te-mi xirat, am iac ce te-mi curat, că vreau detalii gadmo atri optiserum, zed hedidan cu curat de feho am șef. Și am zevidan, top ziara max sau varia asta zevidan, care am dat mai țin, cu hedidan, nu cum zedam, zedam, dar are cueșin. Este giral, nișo un line dau hazo, tu pol line. Modi ori ori în zgau, că te prom gau ia zot home, s-a dus profesorii, cneva, că mai devadă rogori, profesorii, tam doar vei cneva, am tom, ers line gau, că te prom, ors pol line. Ჩავთე ლაინი, შევეხე შუა წერტილს ზედა მხარეში რა თქმა უნდა, შეგვიძლია ქვედა მხარეზე დავხაზოთ, აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს. ტრასირება გავაკეთეთ, ვისაუბრეთ უკვე ამაზე დასასრულში. რას ნიშნავს ეს ტრასირება და რა ხელსაწყოები უნდა იყოს ჩართული? ჩავწერეთ 20 ნახევარი, ანუ 10 მმ ენტერ დავაჭირე და დაიწყო ლაინმა ხაზვა. 5 მმ აქეთ პოლარულ მიმართულებით, ისევ პოლარულ მიმართულებით 20 მმ აქეთ. Da, ეხა შემიძლია გადაკვეთა ვიპოვო და ესე დავაწყო დავამთავრო, შემიძლია უბრალოდ მიმართულება მიცი აქ ის პოლარ და ისე 5 მმ ჩავწერ ენტერს დავაჭირ. Ну, ბოლოს ფიშავ რა თქმა უნდა ხელსა. Да, хан ეს ლაინი იყო, ყველა ხაზი ცალ-ცალკე. Ჩემს კითხვი რომ რა თქმა უნდა სარკისებული გადაატანი გადატანი შეგვიძლია მეთქი გავაკეთოთ, ამიტომ ვარჯიშის მიზნით სასურველი იქნება თუ გაიმეორებთ. ლურჯი მონიშნით, მონიშნე ესე გადატარებით, მიაქცეთ ყურადღება რომელი ადგილიდან დავიწყებ და ახლობებით, რომ მარტო ეს სამი ხაზი მოინიშნოთ, თუ ესე მანდამაინც არ გამოგდით, მაშინ შეგიძლიათ დაწკაპებით მონიშნოთ თითოეული ხაზი. მერე ჩართოთ ჯგუფ მოდიფიში სარკე. Შუა წერტილი ამ ადგილას დააწყებო მაგალითად და შუა წერტილი ზემოდან დააწყებო პასუხზე წავშალოთ თუ არა საწესი ობიექტი რეონებით ნოუ და მიიღეთ სარკისებულად აკეთ ლაინები. Ну, რა თქმა უნდა, ამას მოუშლი. ვინაიდან თქვით, რომ გადავატრიალებ სივრცეს, იქი დავხაზოთ პოლი ლაინი. Ი პოზიცია გავაგანა, ჩავთეთ პოლი ლაინი. Ხო, მნიშვნელოვანი რა არის, გვაქვს 3 დე პოლი ლაინი, გვაქვს 2 დე პოლი ლაინი, რეალურად ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ პოლი ლაინს გამოვიტანებ. შევეხე ისე შუა წერტილი, დავდექი ტრასირები ticket ან აქეთ მნიშვნელობა არ აქვს როგორც ticket, 10 ჩავწერე ინტერს დავაჭირე და დაიწყო ხაზვა, გავწიე პოლარული მიმართულებით 5 ჩავწერე, ასევე პოლარული მიმართულებით მიაქციეთ ყურადღება პოზიციურად, რატომ არ ამოვიჩიე 3D, 3D რო ხელსაწყო, ანუ აი ეს გქონდეთ ამორჩეული, შეიძლება ზეთით წახვიდეთ ზევი და გეგონოთ რომ ამაშია ჩახაზული, ალბათ სასურველია, მოდი გავწიოთ და გაჩვენეთ, რომ მაინც მსგავს სიტუაციებში არ აღმოჩნდეთ, ხო? მოდი ლოკალურ კოორდინატს თემასაც ვიზუალურად გამოვაჩენ ახლა. ხო, ასე ვთქვათ, ხდებოდეთ რა, ხდება. ესე იგი 3D პოილანი რო ჩამეთო, აქ რო შევხებოდი, ნუ იგივეს დავიწყებ, ხო? მაგალითად ჩავწერე 10, დავაჭირე ენტერს. იგი პოლარულ მიმართულება. როგორ ხდები, ნუ ეს გასაგები ხა X ხედა, ხო? X ეს მიმართულებაა და მოყვები. ფაქტობრივად შეიძლება ხო საერთ წიბოს პარალელურად მოდივარ, ხო, აქეთ და მაჩვენებს რომ ეს ტრასირება არის ეს მიმართულება 5 მეტრ. მაგრამ პოზიცია უყურეთ 1Y აიქეთ ამ აქ ახლა Z-ი აიქეთ არის. თითქმის ახლოსაა, მათ შორის გააჩნია როგორ დავაყენე პოზიციას. კიდე უფრო ესე რომ შემოვატრიალო, ხო შეიძლება საერთოდ ახლო-ახლო იყოს Z-ი და X-ი. ამიტომ როგორ ხდებით ხოლმე Z-ით მიმართულებით მივდივართ თუ Y-ის მიმართულებით მივდივართ. ჯერ პირველში ლოკალურ კონექტებს უნდა მიაქციოთ ყურადღება და მეორე თუ ესეთ პოლარულ მიმართულებას ხედავთ, მაგრამ მაუსის მიმანიშნობის გვერდზე გიწერია პოლარ მერე რიცხვი და პლუს ზეტი ან მინუს ზეტი, ესე იგი ზეტი დადიხავს სივრცეში. და მაგალითად შეიძლება გამოსულიყო ასეთი რაღაცა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ოღონ ისე გავაკეთებ, რომ ფაქტიურად X-ი და Y-ი დავამთხვიო, რას ნიშნავს და როგორ ვაკეთებ დამთხოვს, დააკვირდი ზეტი სადარი, Y-ი სადარი, თითქმის ერთგომარეობაში, ხო? მოდი გაჩვენოთ ახლა რა შეიძლება მიიღოთ ზოგჯერ შედეგად. მათ შორის ლაინის ხაზვის დროს წეგან აღარ გავამახვილე მას ყურადღება, ლაინზეც იგივე შეგვიძლია მოგივიდეთ. ისე რომ 3D-ი გავაკეთეთ ახლა შეთქმით სპეციალურად, ესე იგი შევეხე. ხო, ამ წერტილს რიცხვი ტრასირებით, მოდი იქიდან დავიწყე თუ აქიდან მნიშვნელობა მანდამაინც არ აქვს, აქ ჩავწერე ენტერი, იგი პირველი მიმართულება გავაკეთე. არა, უკაცავად ახლა აქ მნიშვნელობა, იმიტომ რომ შეთქმით უნდა გავაკეთო და უფრო თვალსაჩინო იქნება აქეთ თუ დავიწყე ფაზა. 10 დავიწყე და ხაზვა, მერე 5 მმ აქიდან. და ახლა აი ახლა მიყვები Z-ი და შეიძლება გეგონოს რომ მიდიხარ Y-ით
Անդրադառնում եմ դիխա զետիտ։ 4-րդ գადაადგილდება 5-ში რო ჩავწერ ახლა. დაკეთება ხაზი და მე მიმართულება სონიცე მაქინა დაუშვა 5. დაждდება რაღაც პოზიცია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხეხა მე თვათ არ შევეცადე რომ გინდა თორე ერთნაირ პოზიციაში ყოფილიყო XY, ხო? მაგალითად ვიტყვე ზუსტად რო გავასწორო ხა დაახლოებით ზუსტად ASE რო დამეყენებინა ხედავთ ხო როგორ ხედავთ? თითქოს და სწორად ჩაიხაზა. უბრალოდ არ მინდოდა რომ ძალიან დამემთხვი ხა X და Y, ამიტომ ცოტა ასენელი გავაკეთე და ჩანდა ვიღაცა ნახველი იტყვის რომ ხო ისე და ჩანდა რომ არ იყო იმ მიმართულებით, იმიტომ რომ ამის ამ ციბოს პარალელი არ გამოვიდა ის. რა ქონდა კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ პოზიცია მაინც არ ქონდა ზუსტად X და Y ერთ დონეზე დაყენებული, ამიტომ შემთხვევით შეიძლება ასეთ გომარობაში აღმოჩნდეს და გეგონოთ რომ ჩაიხაზა ამ ზედაპირში და იმიტომ რომ პირველი წერტილი მიიღეთ, ხო? მაგრამ რეალობაში მიიღეთ აი ესეთი აბსოლუტურად სხვა რაღაც. ამიტომ კიდე გავამახვილე ყურადღებას ამ შემთხვევაში კონკრეტულად არ აქვს მეთქი მნიშვნელობა, რომ შემელო ამითაც ჩამეხაზა, მაგრამ ლოგიკურად უფრო სწორი ეს იქნებოდა, რატო ვინაიდან ვაქ არ შეგეშლება, იმიტომ რომ ზეთით არ დაგახაზინებთ. ყოლი ვაინი ორი და ყოლი. ისე რომ ჩავწერე მეორე 10 ენტერი გავიწყე ხაზვა. 5 მმ თაკით გამოვადგილდი და აკვირდით რომ ზეც არ გიჩვენებს, ან როგორც გინდა ამოძრავე მაუსი, მარტო X და Y-ის პოლარს გიჩვენებს. ჩავწერეთ 20 ენტერი და შესაბამისად მეორე მიმართულებით 5 მმ. ესე იგი, პირველი ვარიანტი, რატომ ჯობდა ამ შემთხვევაში პოლილაინი? იმიტომ რომ ლაინი შეიძლება შეგეშალოს და ვერტიკალურად გადაადგილდე. ესე იგი, ნუ რა თქმა უნდა, საწყის გომარობაში ავიძახ, იმიტომ მათ შორის შეიძლება მე მუშაობის პროცესის დროსაც მსგავს შეცდომა მოგივიდეთ. და პლუს მეორე, ხაზები ცალცალკე გაქვს, აქ ერთი ხაზია. ამიტომ, როდესაც იმპრინტის ხელსაწყოს გამოვიყენებ, დავიწყოთ იმპრინტი. მოუნიშნე ფიგურა. მოუნიშნე მე ეს ხაზი. აქ რახან პოლილაინია, ერთდროულად მოინიშნა, მთლიანად მოინიშნა. დავეცი პასუხი, yes, რომ წაიშალო საღამო. და აქ ცალკე გიწევთ, ერთ ხაზზე დაწკაპება მერე yes, მერე ამ ხაზზე დაწკაპება ისევ yes, მერე მესამე ხაზზე დაწკაპება ისევ yes. ვთქვით ხო რომ ამ შემთხვევაში რა იგულისხმება, რომ 3 აქ, 3 იქ, 6 ჯერ მოგიჭერდა დაწკაპება. თუ პირველზე და მეორეზე ონლაინ დახაზავდით, რა თქმა უნდა, მარტო ერთი წკაპი როგორც აქ და ერთი წკაპი იქ. Ну, რაც შეეხება დავამთავრებ ბარემ მოქმედებას. ესე იგი ჩაიმპრინტა ეს ორივე ხაზი, ანუ ამის ყოფილება გახდა, უბრალოდ დაგახსენებთ, რომ თუ ლაინის რაღაცებს დახაზული და ერთ სიტყვაში იმყოფებიან, ხო, ოღონდ ერთ სიტყვაში უნდა იყვნენ აუცილებლად და მეორესაც დავხაზავ ლაინი, რომელიც არ იქნებიან ერთ სიტყვაში ზეთი თავწერ ესე რაღაცას. ფორმას არ აქვს ამანდამაის მნიშვნელობა. დავატრიალებ სიტყვას და დაინახოთ. ჯოინი გვაძლევს საშუალებას გაერთიანების. შეგვიძლია მაგალითად ესენს გავაერთიანოთ, დავამთავრე ენტერით. და ესენს გავაერთიანოთ. აქ მივიღეთ ონლაინი, აქ მივიღეთ 3 დეპოზიტი. მიხვდეთ, ესე იგი ეს არის 2 დეპოზიტი, 3 დეპოზიტი და ხშირად ასევე რაზე ვამბობ, რაზე ვაფსო ყურადღებას, ისევ შეიძლება ლაინის დახაზი არასწორად ზეთი ზემო თახვედი, უყურებ გონია რომ სწორი არის, ამიტომ ყოველთვის გეუბნები დაატრიალეთ სივრცე რომ შეხედოთ რა მიიღეთ ან როგორ ესე გააგდებათ. მაგალითად დაატრიალე და გონია რომ გაკეთდა ყველაფერი, გადააქცია პოლილაინად, გაკეთდა პოლილაინი, ეხა არ ამოწევ, რა თქმა უნდა, არ შედიხარ და არ ეხები ახლა 3 დე მიიღე თუ 2 დე, რომ დარწმუნებული შეიძლება საკუთარ თავში იყო, მე და ისწებენ იმპლანტის გაკეთებას, არ გამოძიეთ ოპერაციები და ვერ ხვდებიან რა არის. ამ დროს უბრალოდ შემოტრიალება ჭირდებოდა, თუნდაც იმ თვალსაზრისით რომ დაინახო სანამ ჩაიმპრინტე, არის თუ არა ეს ზედაპირში ჩახაზული. თუ რა თქმა უნდა, კიდევ ვიმეორებ, დარწმუნებული ხარ, რომ სწორად აკეთებ, შეიძლება მოტრიალებაც არ დაგჭირდება. მომდენო ოპერაცია ისევ სოლიდში გადავდივართ. ჩავწერთ ექსტრუდ ფეისი. მოდი მივაქციოთ ყურადღება ერთ-ერთ სანამ ჩავთავ კიდევ ერთხელ. თუ ტვინი ასე ვთქვათ აგვებნა, ვერ ხედავთ საიდან უყურებ თორე ვიმეორებ ზეთ ხედიდან უყურებ ახლა ამას. გადავთავ ისევ. რომ მნიშვნელოვანია რომ სხვა მხრიდან შეიძლება ვერ მონიშნოთ ეს. არ დააწყაბოთ ხაზზე კიდევ ერთხელ ამახვილებ ყურადღებას. აწყაბებ ჩიგნით. 1 აცგაბებს შეგინე. თუ აქ ვერ ხედავთ, შეგიძლიათ შემოატრიალოთ, რა თქმა უნდა, პოზიციურად როგორც გინდათ. ბრუნვით რომ შეიძლება იმას სილურჯე გაუკრეს, მაგრამ არა უშავს. თავარი ხო ხო ჩააცგაბეთ. ეს პროგრამას დამახსოვრებული აქვს მაინც. ვაცგაბებ ამ ფეიში ენტერს ვაწვევი. მე რომ წერ -800 მინიმუმ, შეგიძლია უფრო მეტი რიცხვი ჩაწერო, შედეგი იგივე დადგება. 8 იქნება 9000 თუ 9000, ერთ და იგივე გამოვა ენტერი და 0 გრადუსი დახლობა. გამჭოლად ჩაჭრა. ციგი 8 მმ-ზე ნაკლები ექსკებით გავხშე. 8 მმ-ზე ნაკლები რო ჩამეწერა, დაბლა სიტყვა დარჩება, ანუ კედელი დარჩებოდა ესე იყო. სიტყვა დარჩებოდა, სისქე დარჩებოდა ესე იყო. ამიტომ 8 მმ მინიმუმ, რატო? იმიტომ რომ სიმაღლე კონდა 8 მმ ამ ჩვენ დეპო. მიიღეთ ესეთი ელემენტი. ნუ შემდეგი ოპერაცია უკვე სხვა შემთხვევებშიც გაკეთებული ქონდა, შეგვიძლია ჩავხაზოთ წრე, ოღონდ ჩვენ წინა სავარჟიშოებში როგორ გავაკეთებს გავზეთ თავზე. ცილინდრად ვაქცია წრე, ანუ ექსპლოდს ვიყენებდი ამას.
ხო, ან შესაბამისად ცილინს ხაზავდი თავიდანვე. მოდი ჩავხაზავ წრე. ხა იმპრინტი გამოვიყენოთ. იგი ჩავთე წრე. შევეხი ამ წერტილს, ტრასირებას ტოვებს იქიდან, შემიძლია ვიპოვო ტრასირება, შევეხი ამ წერტილს და მათი გადაკვეთა ვიპოვო ცენტრში. დავაწყაბე. ვაქცევ ასე უყურადღებას, რომ ზეთი ვერტიკალურად არის, ამიტომ სტორ პოზიციაში დაიხაზება და არა გვერდულად ცალზე. ჩავწეროთ. ნახოთ რომ აღარ მოხსნას. დიამეტრია 16. წესი და ლოგიკით ახლა მე უნდა დამეწყო ამით ხალხო, მაგრამ რახან ამით დავიწყე, არა უშო შემიძლია მაინც გადავხო. მარჯვენა მაუსი გავხსნა, დიამეტრზე გადავხო და ჩავწერო 16 დავაჭირე ეს. თუმცა შემიძლია რა ჩამეწერა ხო, იმიტომ რომ 16 მარტივი რიცხვი ადვილად იყოფა. და თუ მარტივი მათემატიკა გვახსოვს, კალკულატორს გარეშე შევიდა გავხსნა. მოკლედ, მაგრამ სწორი ვარიანტი რა თქმა უნდა მაინც დიამეტრი ჩანაწერით იქნება. პროჯექტი ისე და შეიძლება თუნდაც დავიწყოთ იმაზე საუბარით, რომ წერის დრო შეიძლება ადამიანს წერა, ხო? შეიძლება რაღაცა რიცხვი, სიმბოლო არ აქვს მნიშვნელობა, წერის დრო შეიძლება შეგეშალოთ. ასევე კლავიატურაზე აკრეფის დრო შეიძლება შეგეშალოთ. ფექსანის მაგალითად 18 ჩაწერო ან ნებისმიერი სხვა რიცხვი, შემთხვევით მოგიწევს სხვა კლავიშზე. იგი ჯერ თან დაყოფას იწყებ გონებაში, მე ისევ კლავან ზედმეტად იტვირთ თავ ასე თქვა გონებას, ამიტომ ყოველთვის ჯობია ის მეთოდი გამოიყენოთ, რა მეთოდიც ნიმუშად გაქვთ მოცემული, ხო? კიდევ რახან დიამეტრი იყო, ამიტომ დიამეტრის პირდაპირი შეყვანი და არ გაქვთ გონებაში დაყოფა. ესე იგი, გაგახსენებთ, რომ ერთ-ერთი ვარიანტი სავარიშოში სოლიდებიდან მოუნიშნე ექსტრუდი გამოიყენე, მაგრამ ეხლა დღევანდელი ჩვენი სავარიშო ეს ექსტრუდი არ არის, ჩვენ დღევანდელი სავარიშო იყო იმპრინტი და ექსტრუდი. ამიტომ ჯერ იმპრინტს ვაკეთებ, ჩავთე ხელსაწყო. მოცულობით საგანზე დავაწყაბე, მე ხაზე დავაწყაბე, პასუხი წავშალო თუ არა ეს ვეუბნებით, რომ ეს წავშალეთ, რომ წრე როგორ წრე აღარ მჭდება ინტერნეტ დავთავაზე. და ისევ ექსტრუდ ფეის ვირჩევ და შიგნით ვაწყაბე. შიგნით აუცილებლად Enter-ს ვაწვევი და მოდი გავაკეთებ მაინც ყოველ შემთხვევაში რა მოხდება თუ მაგალითად აი ეგ დააწყაბებ ხაზზე. ხაზზე თუ დააწყაბებ მოინიშნება ეს წახნაგის და გარშემო წახნაგი რაც არის ისაც. და თუ ახლა ჩაწევ ან ამოწევ ორივე ერთად ჩაიწევ ან აიწევ. ამიტომ კიდევ ვიმეორებ ხაზზე არ დააწყაბოთ, ანუ წიბოზე არ დააწყაბოთ. გეომეტრიული სიტყვები გამონათვამი რო სწორად ვთქვა, წიბოზე არ დააწყაბოთ, ანუ ამაზე არ მე შიგნით ჩააწყაბეთ. მე დავამთავრებ ენტერით და ჩავწერეთ ისევ აი ეს სიმაღლე რაც არის. მაგალითად არ მახსოვს ახლა ეს რამ სიმაღლეა. ხო, წერ მინუს რაღაცა დიდ რიცხვს. Ну, ძალიან უაღრობასაც მოჩამაწერეთ, ახლა. თავારે დიდი ჩაწერო, რომ თუ არ გახსოვს ეს კიდევ ვიმეორებ, რომ იმაზე მეტი იყოს, იმიტომ რომ გამჭოლად გვინდა რომ გააჭერას. მაგრამ რა არის ახლა აქ მნიშვნელოვანი? ყოველთვის შეიძლება თორა დიდი რიცხვის, ანუ გაცილებით დიდი რიცხვის ჩაწერა. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ, ქვემოთ რომ რამე ნაწილი ქონოდა ამას დეტალის სახით, იმასაც გააჭერდა გამჭოლად. მოდი ახლა ეს ფაქტურად მორჩი უკვე ეს დეტალი და ესეც სავარშოს გაჩვენებთ. დავუბრუნებ მოქმედებას უკან. ანუ დავტოვებ ისევ იმპრინტის გომარეობაში და ქვემოთ ეს რაღაცას გავაკეთებ. ლაინ შავთავ. შევეხები აქ პირობითად ავიწევი რაღაც მანძილზე, მაშინ კაი მოდი ჩავწერ 5 მილიმეტრს, დავიწყებ ფაქიდან დახაზავ და ამ წერტილიდან გადაკვეთით აქ ვიპოვე. ამას ჩავაიმპრინტებ ახლა. ამის გამეორება აღარ არის ახლა აუცილებელი, ჩვენ დეტალის ვარჯიში დავამთავროთ, უბრალოდ მინდა გაჩვენოთ ის თუ რა მოხდებოდა. Xbox Face გამოვიყენებ ისევ, მოვნიშნავ აი ამ შიგნით ჩაწკაპებით. შუა მანძილი არ მახსოვს, თუმცა ნახაში შემიძლია ნახო, ერთ კაპს აკვაკეთებ, მეორეს არ. და გრადუსი 0 დავტოვე. ანუ ფაქტობრივად შევკარი აი ეს რაღაცა გავაკეთე. და ესე იგი რა მოხდება კიდევ ერთხელ ვუმრებ, ეს რომ არ ჩავწერო მანძილი ან ეს სიმაღლე რაც არის რომ გამჭოლად გაჭრას, ან ჩავწერო უფრო მაღალი რომ აქაც გაიაროს. ესე იგი მეხუთე იმისა რომ ეს წრე არ არის იქ დახაზული, ნახეთ რა მოხდება. ძალიან დეტალის სიმაღლე ჯერ ესეც სავარშოს გავაკეთებ, ვიცით 28 არის. დაბლა 8 მმ-ია. 25-ით ჩავწევ, მინუს 25. ესე იგი ჩავრთე Xbox Face-ი. მოუნიშნე, Enter-ს დავაჭირე, მინუს 25 ჩავწერე, Enter-ს დავაჭირე, 0 გრადუსი დავტოვე, Enter-ს დავაჭირე. მოინტერესებს რა მოხდა ვიზუალურად რო ჩავხედავ, აი ეს რაღაცა გამოვა. ესე იგი მე ხვდები საფრთხებით, რომ წრე იქ იყო ჩახაზული, გააჭრა მარტო ეს კი არა გამჭოლად, არამედ იქაც გააგდელა კვეთა. მიხვდეთ იმისა, რომ შუაში არაფერი არ იყო, სიცარიელე იყო. და აქაც ესეთი ნაჭრები მივიღეთ. ანუ აქ დაგჭა სიტყვე რომლის ზომა არის 28-25 3 მმ-იანი დაგვრჩა დავლა. აბა ეხლა აქედან რომ გავაგრძელო. იგი ხვდებით ხო 28 რომ გამეკეთებინა თუ რამდენი დეტალი 28 ხო 28 წლიან სიმაღლე. 28 რომ გამეკეთებინა 28-ზე მეტი გამჭოლოდ გაჭრდა. ხო და ეხლა ამას მომნიშნავ ეს დავაწები და -3-ით გავაგრძელებ ყოველთვის 0 გრადუსი. ხო გავინახოთ რომ თქვათ. აჭა, აი ამიტომ ამბობ რომ
რა თქმა უნდა, ყოველთვის, როდესაც მუშაობთ, ჯობია ხოლმე ზუსტი რიცხვი ჩაწეროთ, მაგრამ თუ იმის საშიშროებაა, რომ ქვეშ რაღაცა გავიდა და იქაც შეიძლება გაიაროს უაზრო ჩაწერილმა რიცხვმა, ამიტომ აუცილებლად უნდა, რა თქმა უნდა, დაიანგარიშოთ ეს რიცხვი და არკვიოთ, რა ზომა არის, რომ შესაბამისად მინიმუმ იმდენით, რომ გამჭოლად გაჭრას მარტო ეს დეტალი და არ შეეხოს სხვა რაღაცა. მოკლედ, აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი სავარჯიშო და შეეცადეთ, რომ დაიმეორეთ.